ირანის რევოლუცია მხოლოდ კასეტებმა არ მოიტანა. შაჰის დასამარცხებლად ხომეინს სჭირდებოდა არმია, თუმცა მას პრობლემა ჰქონდა. ირანში მასთან ერთად შაჰის წინააღმდეგ ბევრი სხვა ჯგუფი იბრძოდა: კომუნისტები, სოციალისტები და ლიბერალები. მისი რადიკალური რელიგიურობა მოსახლეობის დიდ ნაწილს აშინებდა. შედეგად მან გადაწყვიტა მათთვის სწორედ ისეთი სახე ეჩვენებინ, როგორც მათ სურდათ. ის გახდა ერთგვარი ჯადოსნური სარკე, სადაც ყველა იმას ხედავდა, რაც სურდა. 1978 წელს ხომეინი პარიზში გადავიდა. ის დასავლურ მედიასთან საკუთარ თავს განდის მსგავს ფიგურად აჩვენებდა. დასავლეთის და ირანულ ლიბერალებს უთხრა, რომ ის მხოლოდ სულიერი ლიდერი იქნებოდა და დემოკრატიას დაუჭერდა მხარს. ხოლო სოციალისტებს და კომუნისტებს დააჯერა, რომ მათი საერთო მტერი კაპიტალიზმი და ამერიკული იმპერიალიზმი იყო, ხოლო ისლამი და მარქსიზმი ერთმანეთთან სრულიად თავსებადი იდეები. ამ ტაქტიკამ იმუშავა. თეირანის ქუჩებში წარმოუდგენელი რამ ხდებოდა. ქალები ფერად მინიკაბებში, ჩადრებში გამოწყობილ ქალებთან ერთად იდგნენ და ყვიროდნენ სიკვდილის შაჰს. წითელი კომუნისტური დროშები ისლამურ დროშებთან ერთად ფრიალებდა. ყველა ჯგუფს ხომეინი მათი ინსტრუმენტი ეგონა. სინამდვილეში ისინი საკუთარი ჯალათის მხარდამჭერები იყვნენ.